წელს საქართველოში პირველად ვატარებთ პროფესიულ სამოდელო კონკურს მამაკაცებისათვის, რომელსაც ეწოდება New Face Model Search. ეს კონკურსი იქნება ყოველწლიური და მიზნად ისახავს შეერჩიოს ახალი სახეები, მოამზადოს ისინი და შემდეგ გავიყვანოთ საერთაშორისო ასპარეზზე, იმისათვის რომ სამოდელო სფეროში ქართულ მამაკაცებსაც მიეცეთ შესაძლებლობა თავისი სიტყვა თქვან. წელს შერჩეული გამარჯვებული პრიზად გაემგზავრება მისტერ მსოფლიოს ფინალზე, რომელიც ჩატარდება 27 მარტს კორეაში. მე გავასწოდიოსთვის ეს პროექტი ძალიან საინტერესოა, ვინაიდან ეს ახალი არის საქართველოში ესეთ სახის კონკურსები და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის, რომ ყველა მონაწილეს ჩვენ გავუკეთებთ ფოტოებს, გადავიღებთ, მადბუქებს შევქნით და შესაბამისად გამოვავლენთ ყველაზე ფოტოგენურ მონაწილეებს. ერთადერთი რასაც ვაკეთებ, ეს არის კოლექცია მამაკაცებისთვის, რომელსაც ვაკეთებ ისედაც და იქნება პირველი პრეზენტაცია აი ამ პროექტში. ძალიან